მოგესალმებით უყველას. ესე იგი, 4 კვირა ახლა საქართველოში არის გამოცოცხლება მოსახლეობაში რაგაგებით. კიდე იმედი აქვს, რომ ეს არჩევნები ჩაივლის და იქნება რაღაცა გვეშველოსო. შესაბამისად, 2 თვეა დარჩენილი და თუ დააკვირდებით ის მთავარი არქის ტელევიზია, რომელიც რუსთავიური გაიყო, რა და ის მთავარი არქი ეწოდა და იმის ისევ რუსთავიური დარჩა. აი ბოლო 4 კვირა არის თუ 1 თვე. აი ესე ნიკა გვარამია სუ კრიმინალურ გადაცემებს იმაშვება. ბაჩალეიშვილი, შაქარაშვილი. რა დროს ესენი არის პოლიტიკური ესენია მოსახლეობას უნდა გააცნო პოლიტიკური ლიდერების პროგრამები და ასე შემდეგ და ეხლა მითხარით, აი ეს კაცი ეხლა ბიზნეს სამსახურში არ დგას. აი რამდენი მოვლენებია. აი იმის მაგვირად, ერთხელ რა საჭიროა საათნახევარი ამ ბაჩალეიშვილისთვის, რომელიც არაფერი არ გამოა, გარდაიცვლნენ წავიდნენ იმ ქვეყნად და დამთავრდა რა ეგ ამბავი. ვინ მოკლა, რა მოკლა, ამას არაფერი მნიშვნელობა არ არის. დაიჯება ფაქტზე დაყმობით და ეხლა რა განსახილველია, ეხლა ერთი თვე სულ ტელევიზორში ეს ქალი ზის, აგერ მეოთხე კვირა ეს ქალი თავწაკრული ზის და აი არის ბედნიერია რა. რამის გადასარევია პირდაპირ. ასევე ამ შაქარაშვილის ამბავი, შაქარაშვილის კოლელების ადვოკატები იმართლებენ თავს, რომ ჩვენი ისე არ მოუკლიათ, გამოდის რომ ჩვენ მოგვიკლია. პოლიტიკური ისა, დააკვირდით, აი ამ ტელევიზიას რატო აღარა აქვს აქტივობა? იმის მაგვირად რომ ხოლმე მოწვეული იყოს ვიღაცები, ურთიერთ დაპირისპირება იყოს ნორმალურ ვითარებაში, რათა მოსახლეობამ გაიგოს, რაზე ალაპარაკი, იმიტომ რომ იმდენი პარტიებია, ვერ გაიგებთ რა, ვის რა პროგრამა აქვს, აი როგორ აქვს. ახლა არჩევნებს როკეთებს ადამიანი, ხუნა იცოდე, რას ირჩევა. ვინ უნდა ირჩეოს მოსახლეობა, რომელმაც არ იცის რა, ვინ რას წარმოადგენს, როგორ არის. ისევ ცნობილი სახე თუა გაბატონებული, წახვალ და ინერციით იმას მისცემ. ხო, დღე და ღამეთ უყურებ ამ ივანიშვილსა და მის კომანდას და არჩევანის დროს ეს მოქმედებს, ეს რაღაცა ინსტინქტები მოქმედებს. არავინ არაფერი არის ის. აი რა პროგრამა აქვს, რამდენად არის ეს სწორი პროგრამა ახლა ის, რომ დაწერებ თემა ბავშვივით. აი ეს ხომ რაღაცა უნდა გააბათილოს ეგარო. არჩევნები არის შეგნებულობა, ესე იგი, მე შეგნებული უნდა მქონდეს ვის ვირჩევ. ბაზარში ახლა უცოდენ არის, ვერაფერს ვერ იყიდეს. ბოთე შევა, ბოთე გამოვა. თუნდაც ფული გავატანოთ. ვიღაცა უნდა დაეხმაროს. ასეა მარკეტებში. მარკეტებში ადამიანები შედის ძალიან ბევრი, არ იცის რა იყიდოს. ვერ ერკვევა რა, ვერც ტანსაცმეში და იმიტომ არის იქ არიან კონსულტანტები, ურჩევენ, ეხმარებიან არჩევნებში. ასე რომ აი ამ პოლიტიკაშიდაც ახლა ცხოვრება მიდის გორი იმით, როგორი გაჭირვება და იმედები აქვს ადამიანებს, იქ რამე შეიცვალოს და გადაცემები დაკავებულია შოუ რაღაცეებია, მაიმუნობებით. ეს კრიმინალური რაღაცეებით არის რაღაცა, ბაჩალიაშვილი, შაქარაშვილი. ახლა კიდე ავტობუსი გადაბრუნდა და 12 შატლში სადღაც სად მიდიოდენ ამ დეღრეში და მიკროავტობუსი გადავარდა საწყლებით. გაუბედურდა ოჯახები. წარმოიდგინეთ ახლა რა, ეს რა ვიცი, რა ტრაგედია აქვს. თბილისში წვიმა იყო მაღალი და ტბები იყო კიდე და წყალი იგით მესტია და მოკლედ ერთი გამაგებინეთ ხახნო. ეს წილხვედრი ქვეყანა, აი ესე რატომ ნადგურდება? ასე ღრმათ მორწმუნეერი ქრისტიანერი 88% რო მართლმადიდებელი ქრისტიანია, რატო არის ამ ვითარებაში? იქნება პასუხი მითხრათ ა? რო უთხრა რომ არახართ მორწმუნეო ქვას გესვრიან. ხო და ეს რა უკუღმართი რწმენა არის? ესე იგი რწმენა დაქცევა არის? დაქცევის რწმენა გვაქვს ჩვენ? დაქცევის, ჩაქცევის, ავტობუსის გადაბრუნების, ახალგაზრდების დახოცვის, ტბაში ჩახჩობის, მტკვარში გადახტომის, აი ეს რა რწმენა არის? და პოლიტიკური ქაოსის. ეს არის რწმენა ესა. აი ამიტომ არის რომ მე ვაკრიტიკებ ხოლმე ვარჩევ იმას რომ არ არის საქართველოს მორწმუნე. ჩემი რწმენით ბიბლიიდან არ გათმედის რა მეტნაკლებად ცხოვრება, არ გათმედინება იმ სახელმწიფოში სადაც ქრისტე მიღებული არის. ახლა სიბერედას კუდომა ამ დედამიწაზე გვექნება ჩვენ ვიდრე მეორეთ მოსვლამდე. თუმცა მეორეთ მოსვლის დროს ის ვინც განდიდებული სხეულით არ იქნება და ჩაოვლებიროთ ესე დაიბადება როგორც ჩვენ და მოიწრება ქრისტეს, ისინი გაივლიან, მაგრამ გარდაიცვლებიან როგორც აი ჭაბუკები. აი ესე წერია მათ. ხო და განდიდებული სხეულით ქრისტიანები გარდაცვლილები აღდგარი მონაწილეობას მიიღები, რომელიც ღრწნადობას აღარ ექვემდებარება. ესეთი რამე წერია, ზღაპარივით კი არის, მაგრამ ну то არ იწამეთ ეს რაღა მორწმუნეები ხართ. ეს მორწმუნე ქართველიერი არავინ კითხვას არ ასვამს. რაც უფრო გაიზარდა მღვდლეების ისა შტატები, ეს ტაძრები, ეს რიტუალები, გზადაგზა იზრდება უბედურება, გაჭირვება, ფასების მომატება. აასოლოცულობენ ეს ბერები ამისთანაც რომ დაიქცა ოჯახები. იზოლაცია გააკლდა, იზოლაცია აღლა კიდე გლობალიზაციაში შერიხინებულმა ერმა დასკოჩვა წამოიწეს. აი ეს არ დაგვაფიქრებს რომ ეს ჩვენი რწმენა რას იგვადგება? მხოლოდ მკვდრების რწმენა არის ეს, მოკდება კაცი და აბა მღვდელო მოდი გაანათლე, წავიდა საგზური მისცა იქით. ეს ხო ტყუილია. ჯერ ხო აქ უნდა ვიცხოვროთ? აი აქ თუ სწორი ცხოვრება არ გვაქვს, იქ როგორ უნდა ვიცხოვროთ?
ასე რომ აქ თუ უკუ ღმართ ცხოვრება გაქვს, იქ აღმართი როგორ იქნება, არ გადამრიოთ რა ახლა. მღვდლის პუტუნით, რომელიც არის დაქცეული საქართველოს უყურებს და ბოდიელა მღვდლები არის, რა უბედურება არის. აი არაფერში არ გვადგია ჩვენ საქართველოსში გაბერილი შტატები მართმადებული მღვდლებისა და ბიუჯეტიდან ფულს იღებენ და ხოლიპავენ და ღორმუცელები არიან. აი ამის სწორი დანახვა ეს სიბრძეს იწვევს. შეიძლება გაბრაზდეს მღვდლის შვილი, მაგრამ როცა შენ არც мама მღვდელი არ, შენ რა გაბრაზებს მე ვერ გავიგე. რომელიღაცას იმანოს ვეუბნები. შენ რა გამ გაგაბრაზარ? აი კითხე წიგნი, ცოტა კითხები დასვე, ასეთი დებილი როგორ ახარ? ელემენტარული წინი არა გაქვს, ვითომ ინსტიტუტი დაამთავრე, ვითომ ბრძენი ხარ, ვითომ ჭკვიანი ხარ. ასეთი კრეტინი როგორ ახარ, რომ რაღაცა ოპერაცია გამოიყვანე რა, დაასვი კითხები, უპასუხე. რა გჭირს? აი რა არის ეს? რა ქვეყანა არის? რა მორწმუნეობა? რას დავემსგავსეთ? რაღა აფრიკა და რაღა საქართველო მე ვერ გავიგე. ეს რა არის? აფრიკა გამოფხიზდა, აღარც ხვას ურახუნებს თავს არაფერი. ზანგები სვეტებში გავიდა უკვე, ზოგი სპორტსმენია, ზოგი ეს არის, ზოგი მილიონებს აკეთებს. რა დღეში არიან თავი? რა დღეში არის ზანგები? ჩვენ რაღა მოგვივიდა, ვითომ ევროპელები რო ვართ, ვითომ ევროპელები. იმიტომ რომ აი ეს აფერხებს, ეს ჯოჯო რელიგია საქართველოში, ეს არის ერის გამანადგურებელი რელიგია. სულ ამას ვიძახი ნუთვარაგჯერათ რა. ეს მოსპობს სახელმწიფოს და ინდივიდუალურად ის მოისპობა, ვინც მართმადებელი დარჩება. არანა იმას არ აღირსება არც ღმერთი, არა, იმიტომ რომ მან არ იცის ღმერთი რა. არ იცნობს, ნუ არ იცნობს ბიბლიიდან, მან იცის რიტუალები, კოდექსები, ინსტრუქციები, მაინც ვერ ასრულებენ იმას, რასაც აძალებენ და ის იმედი აქვს რომ მღვდელი იმას გვიძახს. მღვდელი თითქოს ის იყოს სასწაულებს ახთანდეს, ხო დარზე. დარს გინდა ისაუგე, გინდა ისაუგე აზრია რა მაგას. ის უკვე შეულია, შეული. გახრწნილი შეული დევს იქა. რამოდენად საცილო და კომიკურია, როცა გახრწნილ შეულს აპატიოსნებ რა. იქიდან გამოვიდა სიცოცხლე. სიცოცხლე ხო სინთეზი არის. მატერიისა და სულის ერთიანობაა. მატერია ხრწნადია მას მერე, რაც ცოტა დაეც ადამიანი და სული არის უკუდავი. ეს სული თუ ღმერთს დაშორდა, უკუდავი სული ღმერთს დაშორებული, მარადეული განკუთვნილი ტანჯვისათვის. და მღვდელი გიშველით არ გადამაგა, არ გადამრიოთ ის კით არის საშველი მღვდელი. და ეს როგორ აბრაზებს ხალხს, ეს რა გიპნოზი აქვს მოსახლეობას გაკეთებული, თან ამ ვითომ შენიც ავარ განათლებულები. შეიძლება განათლებულიერი ასე ბნელი იყოს. ეთანადება ახლა სინათლე და სიბნელი ერთმანეთს. ან უნდა ვაღიაროთ რომ ნათელი ვართ ან ბნელი. არ შეიძლება ორივე ერთად ვიყოთ, ბნელიც და ნათელიც. ჩემთვის ნათელია პასუხი, რომ სიბნელია საქართველოსი, მაგარი ყე ფერიც ბნელა რა. შავი ფერი დომინანტია საქართველოსი, ეს რა უბედურებაა რა. კიდე კაი თოთა სააკაშვილი აზიზას დუქანს დაამსგავსა თბილისში, თორე შავი ფერი არის დომინანტი ფერი, წამყვანი ფერია საქართველოსში. ამ მღვდლების გადამკიდე. და არ დაღურემილი სახეები. მორალში დაღურემილი სახე შავი სიმბოლო არის. არავის არფელი არ უხარია. იღრინებიან, დაბოღმილები არიან და ამ დროს მორწმუნეები არიან. ფედისვალებას ისე უნამუშად მოგილოცავენ, არც დაფიქრებულან ეს რა არის. როდისიცვალე ფერი მაინტერესებს? რას მილოცავ? იცვალე ჯერ შენ ფერი, გამოიცვალე. შავი ფერიდან გადახვედი თეთრზე, სიბნელიდან სინათლეს ეზიარე. ხო და მაშინ მომილოცე და მიილოცე და მოგილოცავ და ყიამყრალებისა პარი როგილოცავს მაგას. ეს ხომ კრეხელობა არის. ამიტომ არის საქართველოს ძალიან შავათა აქვს საქმე. გაშავდა მაგის გამშავებელი, ვინც მაგას აშავებს. და იმის მაგივრად რომ აი ახლა ორ თვეში რა დროს ეს თამაზაშვილი თეონა არის, რა დროს ის არის? ეს ახლა ბიზნეს კაცი თუ არ არის? აბა ვისი კაცია? ერთ თვეში უნდა გადაწყდეს მთელი რიგი რაღაცები. ნუ იმით ვლაპარაკო პოლიტიკოთ, ჩემთვის გადაწყვეტილია ყველაფერი, რა ნაგავი იყო 4 წელიწადის ნაგავი გაგრძელდება კიდე. ჩემთვის გადაწყვეტილია. მაგრამ იმედები როა ადამიანს და რას აკეთებს ეს ტელევიზია? აი რას? სექტემბრის 15-მდე, 8-მდე ამასობაში მეორე ტალღა გვემუქრება. აი ესე გაშინებენ, თითქოს უკვე გაჭურიტეს დურბინტი და დაინახეს მეორე ტალღა მოდის. ყველა იზოლირებულია ქვეყნები და ეს ტალღები საიდან მოდის? ციდან მოდის ხალხო? არ დო იზოლირებულია რა, სპორტი იზოლირებული არის, რაღაცა შეყარეს ერთად მაყურებლის გარეშე და ჰაილაიტებში ჩასვამენ ადამიანებს, აბღავლებენ. პორტუგალიაში ის იმართება, აქეთ ეს კალადბურთერ, მოკლედ კომიკური სიტუაციაა. და ეს მეორე ტალღა საიდან მოდის? საიდან? ჩაკეტილია ყველაფერი. გამარცხლებელი საშუალებები ადამიანი იყო და დაკეტეს ყველაფერი. დაძდევენ თერომეტრები და კლიზმით და ვეღარ გავიგე ვინ ავრცელებს ამას, გამაგებინეთ. თუ წვიმასავით მოდის ეს ღრუბლებს მოყვება ეს ვირუსი. და რა იციან ეს მეორე ტალღა? რატო? აი ამერიკაშიდაც ხო მეორე ტალღა. იმიტომ ამათ უნდა თუ არჩევნები გადავიდეს იზოლაციაში და ჩააჭყონ მერე. იგივე საკეთებს საქართველოსიც პიროვნება. თუ ჩაკეტეს ეგა არჩევნები ჩაატარებენ იზოლაციაში, ძალიან ადვილად რასაც უნდა იმას გააკეთებს ბიძინა და მისი რაზმი და არ გაგიკვირდეთ რომ 100% თავის ხალხი დასვასიქა.
აბა რატო იძახიან მეორე ტალღამ? ახაც ესეა. მე კითხვა მაქვს ასეთი, სადაინახე ეს ტალღები? რა ტალღები მოდის? ამინდის გამოჩნობა არ შეუძლია ადამიანს და ვირუსი სექტემბერში რო ვირუსი და ოქტომბერში იქნება. შენ რა იცი რო ეს იქნება? აი ესეთი მამაძაღლობა რო არის ახლა. აი ამას თუ არ დახვდა ადამიანებს, და არაფერი არ გამოჩემო. დააპანიკეს ხალხი, დააშენეს, დადიან გიჟებიდან პირაკმულები, ძაღლებს დაემსგავსნენ. ბიჭო როგორ დაჩმორიკებულია ხალხი და ამ ქრისტიან ერთ რაღაც. აი დასავლეთ და ამერიკა გამოთაყვანდა. ესენი არ არიან ქრო. ეს ქრისტიანი მართლმადიდებლები, ასე რამ დააჩმორიკა. ესენი ვინც ღმერთზე გასწოდნენ, ეს აკოთებული დლები რო არიან, მადა და სუნი აზრით ათეიზმის. აი როდემდე იქნება ეს ფოკუსები საქართველოში? და აი აჯაბ სანდალი რო არის ყველანაირად და როგორც კი მოისმენენ ამას? გავეშებული იმისავით არ გამოგეკიდება ვიღაცა, თითქოს დიდი მორწმუნე იყოს რა. გაგებაში რო არის ეს? იტანჯები ესე ქვეყანა და შენ იტანჯები მაგამაში. იმის სამაგვრადო შენ ამოიღო ხმა. ვინც იღებს იმას, რატო ეუნები არ ახარ სწორეო? შენ ახარ სწორე, ამოიღე მე ხმა. დაჯდა ეს ლიბერალიზა ნიკა გვარამია და თეონას მკვლელებს დაზდებს. ო სამი მანქანა დაზა ნომრები ცნობილია. ხო და მე რა თქმა უნდა ეს რომ წადე და ვინც ატარებს ამ მანქანას იმასთან მიდი. ეს მაგ მაიმუნებენ სპექტაკლებს მიდგამენ. ახალი ისენი ნახა რა, რომ თურმე სამი მანქანა დაზდებდა თეონას. და ნომრები წავიკითხა იქა. მე ეს ნომრები თუ იცი? პოლიციას მიაწოდე ეგა. რადგან ამ სიშულელეები? როდემდე იქნება ეს? ყველაფერი შეიძლება სანახაობად აქციონ. ადამიანის მკვლელობაც როგორც შოუთაქციეს იცი? სიცხვილი ამ თამაზაშვილს ქალს რო დაუჯდა ამას და იმის ადგილი დაიკავა სარალიძეს. რა არის ეს რა უბედურება? იმის მაგვირად რო აღარ ისეთი პარტიებია, გადავხედე სახელები, ვერ დაიმახსოვრებ. თედა რა სახელი არა ქვია რა პარტიებს? კოხის ძენა არის, კოხის. რა სახელებია? ეს ზიან და იგონებენ რა გაარქვან. არ ვიცი, არენამე ისეთი სახელი რომელიც პარტიას არ ქვია? და არავინ არ იცნობს და არჩევნებში მივა ხალხი ბეყე. მარტო იციან კოცი ნაც ლეიბორისტები ნათელაშვილის გადამკიდე ბურჟანაძე პატრიოტთა ალიანსი კიდე მორჩა დანარჩენები ვინ არიან, რა არიან, რა წარმოადგენენ, რა უნდათ, რა სკვირდებიან, არავინ არაფერი არ იცის. ეს აგვისტოცა 23-ია, 7 დღეს და 30. მოდის სექტემბერი. სექტემბერი ახლა აგერ უკვე ექიმები ჩადგნენ რიგში და უკვე ნელ-ნელა გაჟონა იმან, იცი, კოვიდმა მოიმატა იქ, მოიმატა აქ 15 კაცი, 20 კაცი. საშიშროება თუ აქეთ იძახიან ამ დასავლეთში მაგას, მანდ რა ქართველებს უფრო არა წყობს ახლა ესა რამენაირად მოაქციონ იზოლაციაში მოსახლეობა და ძალიან გაიადვილონ არჩევნები, იმიტომ რომ ასეთი უშინაარსო წინასაარჩევნო პერიოდი ისტორიას არ ახსოვს საქართველოში. ხო გასოთ რა ხდებოდა ამ დროს, რა ჩუხჩუხი იყო წინასაარჩევნო. ეს ისე წავიდა არზე მიტინგი ქუჩაში და არც უნდა იყოს ისე ჩვენში რო დარჩეს მიტინგი. შეიყარა სულ, აი ამაზე იტყვიან იმ ნათელაშვილის ფანჩატურაზე, ამაზე იტყვიან, შეიყარენ რვანიო, სუკოჭილ და ბრმანიო. გადავხედე იმ დღეს ვინ იყო მასთან რა. ხარახურა ხალხი, ღიპიანები, დროს ატარებენ, გულაობენ და ბიჭო ეს ხალხი როგორ არის? სამი კატეგორია არის რა. ერთი კატეგორია სამღვდელო კატეგორია, მეორე ეს ვიღაცა პარტიები და რამბები და მესამე გაღატაკებული მრავლესობა. არავითარი კავშირი არ არის ამ სამში. არავითარი კავშირი არ არის. თითქოს ქვეყანაში სამი ქვეყანა და სამი რაღაცა ეთნოსი სოციალური კულტურული განსხვავებულობით. ეს შავრაზმელთა ბანდა ხო საალყეთ სახელმწიფოა? ამას სეკულარული რაღაცა რელიგია, რაღაცა თავისი ბიძინა ნათელაშვილებითა და იმნაირაშვილებით და ეს გაღატაკებული ხალხი დაჩმორიკებული რელიგიიდან გაუბედურებული გამოთაყვანებულები საწყალები და როგორ არის ცი აღრენილები და არც იციან ვის უკბინონ, აღარ იციან, საკმენიც არ არის. აგერ მოვა ოქტომბრის 31 რა და ტალღებით აშინებენ. მეორე ტალღაო, სად არის რა ტალღა არის? როდის დაინახეს? სად დაინახეს? აღარ ჩინეთთან არის კონტაქტი, თვითფრენები აღარ მიფრენავს, აღარ მოფრენავს. და ეხლა კაცო, როცა მაგარი მიდიმოდი იყო, მაშინ არაფეთქებული ახლა უბოები არ გადიოდა არ სოფლიოდან. არის ესეთი ინფორმაციაც უკვე, არ ვიცი თქვენ გაეცანით თუ არა, ინფორმაცია არის და დასავლური წყაროებზე დაყნობით, რომ აი ეს ვაქცინა რომელიც ცთის პირებმა წავიდნენ და სპეციალურად რამოდენიმე 1000-მა გაიკეთა აცრები და შედეგები ისეთია, რომ ვინც ქალმა გაიკეთა, შვილობაზე აღარ ფიქროს. ნახეთ როგორ ცდებს ატარებენ. და წარმოიდგინეთ ახლა ისე მოამზადებენ ადამიანებს, ჯერ სამხედრო ისენი აკონტროლებენ ამას, ხო, ჩინეთი და თელიაბა. მოკლედ ვაქცინა როგორც ფულის გასაკეთებელი საშუალება,
ჩადო ვიღაცამ და მიზანი არა მარტო ფულის კეთება არის, ახლა იმას ფული არ აკლია. მიზანი არის ადამიანების გამოთაყვანება, განახევრება, განადგურება, მოსპობა. და ყვირიან კი ვითომ ჩვენზე გიждდება სუყელა რა. და მოსახლეობა როგორ გამოთაყვანეს? იმის მაგერად რომ პროტესტი გამოეთქვა ხალხს, უმაყურებლოდ თამაშობს კალათბურთი და ფეხბურთი. აი ეს ცვლილება საერთოდ არ არის. ეს ვიგინდარები ესენი. მაყურებელი აღარ არის. შენ ხო მაყურებლისთვის თამაშობდი. გამოდის რომ ხა ფულისთვის თამაშობ რა. და სამსახურია. მაყურებელი არ ესწრება სტადიონს ხალხნა. იცით როგორი ცუდი სანახავია? და ჰაილაიტებში ჩასვამენ კომპიუტერული იმით არის და რაღაც ლამაზად გაჩვენებენ. ესთეტიკა არის. ჰაილაიტებში და პირდაპირი გადაცემები როცა არის აი პორტუგალიაში, მაყურებელი არ არის იქ. ფეხბურთელები დარბიან. ნუ კაი სპორტსმენს ტვინი არ აქვს ვერ მოვთხოთ. რაგი ფეხბურთება მაყურებელი წაგართვის? ესე იგი შენ არასოდეს ყოფილ ხარ მაყურებლისთვის რა. ნახეთ როგორი დაჩუტეს მოსახლეობა. არანაირი არ არის, არც სიხარულია, არც რაღაცა სიახლის ძიება, ან პროტესტი იმისა რომ რას გამოგვათაყვანე. შეეშინეს ხალხი და დარბიან პირაკროლები გიჟებივით და იქით ერთმანეთს ეტაკებიან. რატო არ გიკეთე შენ? გეშინია, გეშინოდეს. და ეგ არ გიშველის ხოლმე, გინა პირზე მიიფარე, გინა უკანალზე მიიფარე. არაფერი არ გიშველის. მაინც წინდა და უკიდან ნახრეტები არის. იქიდან სისულელე შედის და სისულელე გამოდის. არაფერი არ გამოვა მანდედან. არაფერი. ეს პოლიტიკური ბატონებს ჭირდებათ მონებისათვის და ალბათონა დაჩემორიკებული მოსახლეობა. დასავლეთს თავი დავანებოთ, ქრისტიანი ქართველს რა მოუვიდა? არ არის ქრისტიანი. აა დაქცეულია ქვეყანა. რომ მისეს უფლება ამდენ მღვდლებს გაჯეჯილებისა, ეს ერია. დედა რა მოისხეს, მაგრამ რა აიბარტყა? კომუნისტები დათესეს, რელიგიური ბატონები მოიმკეს. კარგად უთესია კაკებს. არ გაბერეს თენგიზას ბუშტივით ეს მართლმადებლობა? როდის მოვა კაცი, რომელიც ამას ჩაჩუტავს? და ეს წურველების გაზდა გვინო და წურველა ერთის სფერო. და წურველები მოსხმა არის საქართველოსში. არავინ არაფერს არ აქმნის რა. და როდემდე იქნები სხვაზე დამოკიდებული ხარ? კიდე კაი გვერდზე თურქეთია, თორემ საერთოდ სიმშილით მოკდებოდა საქართველო რა. აბა ხლა ამერიკიდან სანამ საჭმელი ჩამოგიტანე, მათ გაგძვრება სული. ან რომელიმე იმიდან, ავსტრალიიდან, თურქეთი, ბამიდორის მომყვანი, ჩაის მომყრავი და მუშებად ქართველები. ჩაის მომყრაფები ქართველები, კაცები. ესეც ტანჯვით ფორთხვიდან გადადიან იქით. ამ ვითარებაში ვინ ჩაგვაგდო? და რა რწმენა არის ესა და რაში გვადგება ეგ რწმენა? და ისეთი ბნელია ქართული, რომ გონია რომ აი ამ მდგომარეობიდან ტყაპანს მოადენ 60-ში? რეალურად ბნელი თავით როგორ შეიძლება სინათლეში შეხვიდე? ბნელი თავით შეხვალ სიბლელეში. გამნათებელი არავინ არ იცის ამათ ჩემო გარდა. ასე რომ აი ეს იმაზე წამოვიწღე რომ ტელევიზიებიც როგორ ემსახურებიან არსებულ მდგომარეობას არავინ ხალხისთვის რა არის? დადგა ეს თავარი არ ხივითონ და გადაეწყო ისე და დამთავრდა ეს. სანამ ეს ბაჩალიაშვილი არის და სანამ ეს შაქარაშვილია, სანამ და კიდე სხვა, მანამდე ამას ატრიალებს ეს კაცი ერთი თვია უკვე. და კაცშვილი არ იცის არც პარტიები, ან ვინს რა უნდა, ვის დაკარგვი ხარ, სად მოდიხარ, რა გინდა, ან რატო უნდა აგირჩიო, რისთვის უნდა აგირჩიო, აი რას მპირდები, შემისრულებ. ნახეთ როგორ მიდის, აი ესეთი მკვდარი სეზონი. წინა საარჩევნო ბოლო 30 წელიწადი არ ყოფილა და ალბათ ხალხი არც გამოვა არჩევნებს. არ გამოვა თუ ძმაკაცებმა არ და არ შეეხვეცა და აი ბიჭო წამრა იქნება რაღაც ორი ხმა მომცე და გააყალდეს ვიღაცა. იმიტომ რომ ეს არჩევნები ხო ადგილობრივი ასი უნდა მოხდეს, ხო? ყველა თავთავის ოფეში უნდა წავიდეს იმაზე. ეხლა ამის გულისთვის წადი ხო და ვიღაცა საქონელს ფული გადავაგდო 10 ლარი წავიდე კახეთში და მივცე ვიღაცას ხმა. არცი ფიქროთ მაგაზე. არანაირი აზრი არ აქვს არჩევნებს რა. არანაირი. ქრისტიანმა დიდხანი აერჩია იესო ქრისტემ ხსნელად და ჩემთვის არჩევნებს არანაირი აზრი არ აქვს. თქვენთვის აქვს. მით უმეტეს ეგეთ ქვეყანაში. ამიანდეთ ღმერთს რა. მიანდეთ და ვინც უნდა ის მოვიდეს და ვინც უნდა ის მაინც არაფერს არ გაგიკეთებს მოსახლეობას, ვინც არ უნდა დასვათ მან და გარდა ოჯახის წევრისა, რომელიც ოჯახის წევრი ოჯახზე იზოლებს. და თუ ოჯახის წევრი ვინმე დეპუტატი გყავთ, მიაწექით წიხლით იმით, ყველაფრი და შეაგდეთ იქნებ გეშველოთ. ესე რა არჩევნები მანდარი ერთი? ესე მღვდლებიც რომ მრევლს აგიტაციას უწევენ, ესე საქონლები ესენი იმის მაგვირად რომ ქრისტე კარგად გააცნონ, მაგრამ მღვდელი იმის მღვდელია ქრისტეს არ იცნობს, იმიტომ არის მღვდელი. როგორც ქრისტეს გაიცნობს, მღვდელი აღარ იქნება, რაც გააკეთა პავლემ. ის აღარ იყო მღვდელი. ფარისეველი მოდელი ესე იგი აღარ იყო, როცა ქრისტეს შეხვდა. მიატოვა ყველაფერი, სინოდიც ყველაფერი და ევანგელისტი გახდა. ესე იგი კარდაკარდ დადიოდა და ამას აგებინებდა ყველას. აი აირჩიეთ იესო ქრისტე. აი საიდან არის პოლიტიკაში, აი კარდაკანციარული გააცნობ, სასად ეს არის მხსნელი. აი ვინ გამომცვალა? მიიღე გადარჩები. და ჩვენამდეც ეს ცნობა მოვიდა აგერ
აგერ ჩაწერილი არის 66 წიგნი, 27 ახალი აღთქმა, 99 ძველი, მაგრამ ძველი აღთქმა ეს ძველი ღმერთი არ არის, აღთქმა ძველი, იმიტომ რომ შეასრულა მან, მაგრამ ღმერთი ახალი არის ძველი აღთქმაშიც და ისევ ახალია ახალ აღთქმაში. იქაც და აქაც ერთ და იგივე ღმერთი არის. ის დახია ძველი დადებული კონტრაქტი, ახალი გააფორმა ჩვენთვის, იმიტომ რომ ისომ გამოისყიდა ცოდვა, რომლის დამადასტურებელი რიტუალები იმდენად მძიმე იყო, რომ ამას ვერავინ ვერ ასრულებდა. და რწმენით ელოდებოდნენ მაცხოვარს და ახსრულდა. ჩვენ კიდე ისევ დაუბრუნდით ქართველები და ვიღაცები რიტუალებს. და დამძიმებულია ქართველი მორწმუნე, გათანგული არ. ამ დღეებით, მარხვებით, ისედაც სიმშილოს ერი, მარხვებით მერეთ ლათო არ დახოცონ, ერ გადავიდნენ ნაკურთხ საჭმელებზე, სამარხულო საჭმელებზე, რაღაცა კლაუზნიკოვა არის, იგი რელიგიური რაღაცა ცირკი არის, რელიგიური რაღაცა კლუბი არის. ადგილზე აშენებული იყნებებიან იქა და თავს იტყუებენ ეს საცოდავები. ქვეყანა კი პარალელზე ინგრევა. ავანახეთ თუ არა. ეს არის წილხედრი ქვეყანა, ავტობუსი გადავარდა და 12 კაცი მოკვდა. წილხედრი ქვეყანა შეიძლება სამუშაოდან გოგობიჭი გამოვიდეს და აკოთებული მტკვარში გადავარდე. დაუბედურება ესო. სიმდელიც ასიმდელიც რა არის. ცოტა ადამიანურად ვერ მოიკალი თავი კაცო. საწოში წასულიყავი ერთი და აბაზანეს ჩაწოლიყავი, რა ადგინო და ფსელია მტკვარში რო გადახტი. ორი ბიჭი და გოგო როგორ მოხდა. რამდენია ასეთი? ისე რომ ჩვენ თუ ღმერთს არ მოუხმეთ, ჩვენ როგორც სახელმწიფო არ ვქნებით რა. არც ფიქროს არ არის რა. კინა პატრიოტ ალიანსი არის შეთქინა ის. ქვეყანა არის ჩაძირული. სანამ არ გადავირჩიეთ მღვდლებს, სეკულარულ არჩევნებს აზრი არ აქვს, იმიტომ დომინანტი რელიგია საქართველოში ეს. ეს არის ამას წინაშეა ყველა ანგარიში ვალდებული. ხო, ეს არის მექა ქართული სისულელეებისა. და იზდება და იზდება. მომავალ წელს კიდე ბევრი მღვდელი შეემატება საქართველოს სამღვდელოებას. ხო გამოდიან ის სემინარიიდან მღვდელი მღვდელუკები. აბა ახლა დაძრები ხომ ააგვიშენონ. დაპირდებოდა ბიძინა ამას და ამეხმარე მეც დაგეხმარები აგიშენებთ დაძრებს, ოფისებს. აგერ 30 წლის განმავლობაში რამდენი დაძარი ამოქმედ და რამდენი აშენდა, რამდენი შენდება, რამდენი მღვდელი მივიღეთ. ნეტა ესე გამრავლებულიყო მწყემსი და პამიდორის მომყვანი და კარტოფილის მომყვანი. არ გამამრავლეთ ეს წურბელები. რომლებსაც ისეთი მადა აქვს, ბიჭო, თქლებავენ ყველაფერს და სიძვირეც მაგათი ბრალი არ არის. იმიტომ რომ ფული მაგათ აქვს და ბაზარში იმიტომ არის გაძვირებული ყიდულობენ დანარჩენს ტყავიძვრებად. ამიტომ ეს ავიღოთ დიდი ცოცხი და გავხვეტოთ მართლმადიდებლობა საქართველოსთან. ღმერთი არის სამყაროში და თუ მაგას ყურადღებას არ მიაქცევენ, გაჩერებული აქვს იმ რელიგიას, რომელსაც სატანური ქვია. ეს რეალობა არის, რეალობა. და სულ ამას ვიძახი მამაუჩვენოსავით. აი 30 წელი სანამ ცნობიერება არ მიხვდება იმას, რომ ეს ასალაგმი რელიგია, მან სეკულარულ არჩევნებს პოლიტიკას აზრი არ აქვს. იმიტომ რომ გათახსირებულობა არის მაღალ დონეზე. აი ეს რელიგია ხელს უწყობს, იმიტომ არის უნამუსო თავრობის ყველა წევრი, მაიმუნი, ოპოზიცია, პოზიცია, აზრი არ აქვს ამას, გათახსირებულობა არის და ამას ამაგრებს რელიგია, აი პარადოქს ვაპარაკობ. და ჯერ კიდე არ ხვდებიან და დასკვნებიც მანდენდან არის პროგნოზი ძალიან ცუდია. არაფერი არ იქნება რა, მანდ კარგი სანამ ეს რელიგია მასიურად ხალხი უნდა გამოფხიზდეს და საერთოდ ერთსულოვანი გახდნენ მიატოვონ ეს რაღაცა აძრებში ამ ბუდლებთან ბოდიალი რა. ხო ცხოვრობდით 70 წელი მაგად გარეშე. ხო იყო ნორმალური საზოგადოება. რატო გამოთაყვანდა ხალხი ესე? აი ეგ არის, აი უნდა გამონათეთ თავი მაგეებს. საბერძნეთშიც იგივე მდგომარეობაა, მართმადებლობა ხო ყუმეთი არის მანდა და ამ დროს მან როდის ხადაგებდა პავლე, ხლა პავლეს საქართველოსში არ უხადაგებია, ეს ზღაპრებს ყვებიან ხოლმე. ანდრია წოდებული მოვიდა და ზღაპრები ეგა და აი საბერძნეთში ათენში პავლე იყო. ეგა ჩაწერილი არის, მაგრამ საქართველოსში რომელი მოციქულიყო ახალებაში არ წერია. ამიტომ ზღაპრები და სურულები არ არის საჭირო ანდრია მოციქულმა პირველ წოდებულმა იქადაგა პეტრეზმამ რა, თურმე საქართველოსში შემოსულა. ეგ არის სურვილები. მსგავსი რამეს არადასტურებს ისტორიული წყაროები. რათუნდაც ეს სისულელეები და რატო იძახიან ამას. ჯერ ერთი რათმი და ანდრიას გადაგება ბიბლია გვა ყველას და ნახადაგებია თვითონ სულიწმინდა არის ყველგან რომ მიდიმოდის და მეიღე ესა გამოდიან და დაძგებიან და გველაპარაკებ. ბერძნები მაინც ბევრნი არიან და საქართველოს ტერიტორიითაც დაპატარავდა და მეზობელი მტერი ყავთ იქიდან აქიდან ბერძნები მაინც უფრო ჩვენზე წინ არიან და მას გადააგდებენ ამ მართმადლობას უკეთესად იქნებიან. საერთოდ ბერძნების ესეთი შეფერხება ამ რელიგიამ გამოიწვია. წარმართები იყვნენ და დარჩნენ წარმართებად რა. და ძვლების ამოღება და ძვლები წმინდა ძვლები და მაგათაც ბევრი ოხრა წმინდანები ყავდა ძვლებს ატარებენ ზეითქვეით. და ვერ გაცხდნენ რა სირცხვილი, აი არაფერი კავშირი არ აქვს მაგ ძვლის აბერძნეთის ბერძნებთან. ენაც კი საერთოდ რო ააყენო, ისა ვერც გაიგებს ერო ბერძნულს. ძალიან ესეთი ის არის რა მდგომარეობა. დაჩაჩანაკებული არიან ბერძნებიც
მას მე რაც თურქებმა კარხანს ყავდათ თურქებს ეგა და გადაუარეს გადმოუარეს ქართველები საერთოდ რა ვიცეს რა ვიცეს 3 მილიონიც აღარ არის უკვე და გადიან და ბერძნები გარეთაც ბევრია ხო გარეთ დიასპორა ძალიან ძლიერი ყავთ ემიგრაცია ავსტრალიაში კანადაში ამერიკაში ბევრია ბერძენი ჩვენ უფრო ტერიტორიულად ცუდი საგვაქვს ჩვენ ვართ გაუბედურებული ჩვენ თორე ბერძნებს წარსული უფრო მაგარიათ და საქართველოს არაფერი წარსული არ აქვს და დღე-დღამე იყვეხნის რა მაგრები ვართ და ახლა ბერძნებისნაირი წარსული რო ქონდეს ალბათ ქვეყანა შევძრავდით როგორ ის არის ანტიკური დაიძრა ცივილიზაცია ანტიკურ საბერძნეთში ყველა სფეროში და ბერძნული არის ყველა ენაში შესული, როგორც რაღაცა საწესები სხვა ენების. ჩვენც კარგი ხდება, ვინც ქრისტეს იწამებს, გადარჩება. და აგემშვიდობებით სულ ყველა სქეთილის სურვილებს.